Sagan Sakmita Sanministrom, organizatorებს ღირსების მარშის გამართვაზე უარი უთხრა პარალელურად მზადდება კონტრაქცია ბიზნესმენ ლევან ვასაძის ხელმძღვანელობით, რომელმაც 16 ივნისს სახალხო ლეგიონის შექმნა დაანონსა. ლეგიონში უკვე ჩაეწერა საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ემზარ კვიციანი, რომელიც ალბათ 1000-ის თავი იქნება. Wind the bendena ekneva savarodot minda itsas sademonstratsiot gamosul mokhalakebs vis kharis dadgeba sakhamtsipo da saertodat sadamde migviqvans is realoba rom gamokhatvis tavisupleba umravlesobasan aris shesatankhmebeli konstitutsionalisti Georgi Mshveniaradze gvirtsdeba ekha chven pirdapir etershi skype-it tbilisidan romosats chven uko vkhedavt ekranze sagamshidobis batano Georgi gavarjoba mogisalo gesmit chveni khma didi madloba ro khart chventan ertad დავიწყოთ პრინციპში პირდაპირ სახელმწიფოს როლზე საუბარი. ფაქტობრივად სახელმწიფო ძალიან დიდი ხნის წინ გააფრთხილეს ორგანიზატორებმა, რომ ისინი 18 ივნისს აპირებენ 23 ივნისამდე კონკრეტული ღონისძიების ციკლის მოწყობას. სახელმწიფოს ის არ ყოფილა, რომ სახელმწიფოს არ ქონოდა დრო მოსამზადებლად, მაგრამ სახელმწიფომ მაინც ვერ მოახერხა მათთვის უსაფრთხოების გარანტიების მიცემა, რომ ის დაიცავდა ამ ადამიანებს კონკრეტული ჯგუფის მხრიდან მოსალოდნელი აგრესიისგან. რაზე მეტყველებს ის, რომ სახელმწიფოს წინასწარ ვაფრთხილებთ, რა ვიცი, 2-3 თვით ადრე ვაფრთხილებთ, რომ აქ უნდა დაოდგე და სახელმწიფო მეუბნება, რომ ვერ უზრუნველყოფ შენი გამოხატვის თავისუფლებას. გამარჯობა კიდევ ერთხელ, მივესალმები ტელემაყურებელს. ნამდვილად უსიამოა იმის მოსმენა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ამბობენ, რომ მათ არ შეუძლიათ ადამიანების კონსტიტუციით გარანტირებული უფლების უზრუნველყოფა ქვეყნის შიგნით. ძალიან ძნელ მოსასმენია. ფაქტობრივად ხელისუფლება გეუბნება, რომ ხვალ შეგდო მსგავსი რამ თქვა სხვა უფლებებზე, მაგალითად თქვას, რომ ის ვერ უზრუნველყოფს მაგალითად ჟურნალისტების თავისუფლებას ქვეყანაში და ამიტომ ჟურნალისტებმა ფაქტობრივად უნდა შეწყვიტონ საკუთარი საქმიანობა, რამის მსგავსი რამ მოვისმინოთ. ეს ძალიან ძნელ მოსასმენია. ახლა მე უფრო ვცად მინდა, თავიდან მინდა ამ საკითხებს მოყვერაზე, თქვენს ალბათ უკვე დისკუსია ჰქონდათ, მოკლე შესავალი ჰქონდათ, რასთან გვაქვს საქმე, ხო? ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები გააზრების რა ეტაპზეა საზოგადოება განვითარების და რა გახთავაზობთ ჩვენს მოსახლეობას, რასთან გვაქვს საქმე, რაღაც ვქმნით ახალ მტრებს, ხელოვნურ მტრებს, რომელიც წინამდებაც იდაზმება ეს საზოგადოების ნაწილი, ხშირ შემთხვევაში შეცდომაში შეყვანილია საზოგადოების ეს ნაწილი და რაღაც გონიათ, რომ თუ კი ისინი ქვეყანაში არ დაუშვებენ რაღაც მარშის ჩატარებას, ამით ავტომატურად მიაღწევენ იმას, რომ ქვეყანა გამწმინდება. ანუ რაღაც გახდება უფრო ძლიერი, ანუ ეკონომიკურად უკეთესი ვიქნება. მინიმუმ არადილ სასფელოს დავიმკვიდრებთ. ხო, აი გარეს უბრალოდ ის, რომ კაცობრიობამ ძალიან დიდი ხნის წინ გამოცადა, რაც ნიშნავს რელიგიური კანონების სახელმწიფოს მართვა. მისი სისასტიკე ესეთი მართველობის მთელი სიმძაფრით გამოცადა დასავლურმა ქვეყნებმა და ამიტომაც ვარი ვთქვით ციფრიზებულმა სამყარომ სახელმწიფოს მართვაზე რელიგიური დოგმებით და გადავწყვიტეთ, რომ ის საერო კანონმდებლობით უნდა იმართებოდეს, იმართებოდეს კონსტიტუციის შესაბამისად, რომელიც არის საზოგადოებრივი კონტრაქტი, ხო? ჩვენს ხალხს უკეთესად ვაუხსნათ, ეს არის ჩემი, თქვენი, ყველა ჩვენგანი საერთო მაერთიანებელი, გამაერთიანებელი დოკუმენტი. ჩვენ ამ დოკუმენტით ერთმანეთ შევპირდით, ეს უფლება გვექნებოდა ამ ქვეყანაში და დავავალდებულია ჩვენს მიერ არჩეული ხელისუფლებები, რომ ეს უფლებები დაეცვა. ეხლა ჩვენი საზოგადოების ნაწილი ამბობს, რომ მე არ მაინტერესებს რა შეგვიწერთ თქვენ, ნაწერია კონსტიტუციაში, მე არ მინდა მაინც თქვენ ისარგებლოთ ამ უფლებები და ამიტომ ამ უფლებებით არ გასარგებლებთ. თუ კი ჩვენ ამ დაშვებას დავუშვებთ, რომ არსებობს ადამიანთა ჯგუფი, რომელმაც შესაძლებელია ვარ თქვა ამ შეთანხმებაზე, მას ჩვენ უნდა გვესმოთ, რომ ყველა სხვა ჯგუფები გამოჩნდებიან ადამიანებიც, რომლებიც ასევე ვარ სიტყვიან კონსტიტუციურ წესრიგზე და მაშინ მივიღებთ არა სახელმწიფოს, არამედ მივიღებთ რაღაც ისეთივე მდგომარეობას, რომელიც მდგომარეობა ჩვენ ამ ქვეყანამ ერთხელ უკვე გამოიარა, როცა კანონი არ კანონობდა ქვეყანაში, არ არსებობდა რაღაც არანაირი კონსტიტუციური გარანტიები, იყო გაჭავობა, ძარცვა, მკვლელობები, ესეთ ფორმატში მივდივართ, ხო? თუ კი სახელმწიფო ინსტიტუტები არ ფუნქციონირებენ და ხალხი არ არსებობს კონსტიტუციურ ფორმატში ცხოვრებაზე, მაშინ მივიღებთ ძალადობაზე. ამიტომ რეალურად ჩვენ დღეს არ არის აუცილებელი ეს მოწონდეს ან არ მოწონდეს, ვთქვათ, ის რომ ადამიანები ჩაატარებენ ამ მარშს. ეს აქ არ არის მოწონება არ მოწონების საკითხი. კონსტიტუცია ზოგადად იმიტომ არსებობს, რომ ჩვენ ბატონო გიორგი, ეს ისეთ ფორმებს ავიტანოთ, რაც არ მოგწონს. ერთი კითხვა უნდა
დაგისვათ, იმიტომ რომ რამდენჯერმე გაისმა კონტრაქციის მონაწილეების მხრიდან, მათ შორის საპატრიარქოც აპელირებდა ამაზე, რომ არ არის აბსოლუტური უფლება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, რომ ის შეიძლება შეიზღუდოს რიგ შემთხვევებში, მაგალითად თუ არის რაღაც საფრთხე სახელმწიფოს უსაფრთხოებას თუ ეხება საქმე, მაგრამ რამდენად არის შესაძლებელი, რომ სიტყვისა და თავისუფლების გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა სათავეთ დაედოს, საფუძვლად დაედოს სექსუალური ორიენტაცია ან სხვა შემთხვევა. თქვენ რომ გითხრათ, როდის შეიძლება რომ შეიზღუდოს სიტყვის თავისუფლება, ნათელი რო გახდეს ამ დაშვების არსებობა, რას უკავშირდება? არსებობს ესე ვთქვათ, რამოდენიმე სახის მოდელი გამოხატვის თავისუფლების. ეს არის ესე ვთქვათ, ევროპული მოდელი, ზოგადად ევროპული მოდელი, რომელსაც გვთავაზობს ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის შესახებ ევროპული კონვენცია. სხვადასხვაურის ის უფრო ნაკლებ სტანდარტებს, მაღალი ხარის ნაკლებად მაღალ ხარის გვთავაზობს და თავად ჩვენი კონსტიტუცია. და სწორედ აპელირებას, რადგან გუშინ ხედავდით საპატრიარქოს განცხადებაში, სწორედ იმ უხსოვდება ევროპული კონვენცია, სადაც არის ნათქვამი, რომ საჯარო მორალის კატეგორიით შესაძლებელია გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. სხვა შორის მინდა გაგახსენოთ, რომ ეს გამსარგუმენტს იყენებდა რუსეთის ხელისუფლება, როცა მან არ მიცა რუსეთში მოსკოვში ლგბტ ადამიანებს პრაიდის ჩატარების შესაძლებლობა, მარშის ჩატარების შესაძლებლობა თავის დროზე, და მან ეს საქმე წააგო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ევროპულ სასამართლომ არაურაც უნდა უთხრა, რომ ესეთ ინტერპრეტაცია კონვენციისეული მუხლის რომ ეს მორალზე წინააღმდეგობა არ შეიძლება, არ არის შესაბამისობაში კონვენციის მიზნებთან. ხო, რაც შეეხება ჩვენს კონსტიტუციას, ის კიდევ უფრო გაცილებით მაღალ სტანდარტს აწესებს და ამბობს, რომ კონსტიტუცია ამბობს, რომ საჯარო მორალით არ შეიძლება ადამიანის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. ეს პირდაპირ წერია საქართველოს კონსტიტუციაში, ამიტომ როცა გუშინდერ განცხადება კითხულობს საპატრიარქოსის, არწუხარია, რომ მისი ხელმომწერები ამ შეცდომაში შეიყვანეს ან მიზანმიმართულად შუპანტელობდნენ, რაც მანამდეც შეგვინიშნავს მართვით. ესე რომ თასახად შემიძლია გითხრათ, როგორც იურისტმა, რომ დიახ, საქართველოს სიტყვის თავისუფლება არის დაცული, თუ კი სიტყვა არ წარმოშობს ძალადობის მკისიერ საფრთხეს, ან პირდაპირ აშკარა და არცებით საფრთხეს, ის არის დაცული და არანაირი საჯარო მორალით, ესე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, მათ შორის შეკრებისა და მანიფესტაციის უფლების შეზღუდვა არ არის შესაძლებელი. ბატონ გიორგი, აი ახლა თქვენი ბოლო წინადადებით, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არის კონსტიტუციით დაცულია, ეს ამით მინდა რომ გავაგრძელო მომდევნო შეკითხვა. უკვე მე რამდენად ჩვენ ვხედავთ, რომ შეკრებისა და მანიფესტირების უფლება ამ ქვეყანაში ხდება რაღაც უმრავლესობასთან შეთანხმებით და თუ უმრავლესობას ან რაღაც კონკრეტულ დიდ ჯგუფს არ უნდა და გმობს რაღაცას, უმცირესობას, რაღაც გარკვეულ ჯგუფებს ეკრძალებათ, რომ გამოხატვის უფლებით ისარგებლონ. სადან შეიძლება მიგვიყვანოს აი ამგვარმა ქმედებამ და რა შეიძლება ვივარაუდოთ, რა შეიძლება მოხდეს მერე? მით უფრო როცა ჩვენ ქვეყანას პრეტენზია აქვს, რომ რაღაც დემოკრატიისკენ ძვრები გვაქვს და რაღაც დემოკრატიული ნაბიჯები უნდა გადავდგათ წინ. აი ამის პარალელურად როგორ ხედავთ თქვენ, რა საფრთხეებს ხედავთ? რეალურად ნებისმიერი ლიბერალური დემოკრატია ეფუძნება იდეას, რომ ერთი ადამიანის თავისუფლება დაცული ქვეყანაში. ეს იდეები საფუძველს იღებენ მე-19 საუკუნიდან, ეს ვთქვათ, უფრო მყარად მე-19 საუკუნიდან გახდა პოპულარული, რაც შორის საქართველოშიც და ყველაზე კარგად ალბათ მაინც შეგვიძლია ილია ჭავჭავაძე და ვაჟა ფშაველა გავხსენოთ, როგორც ამ იდეების ერთგული ადამიანები, ალბათ ეთელავრის სხვა არაფერია თორა ლიბერალიზმის იდეა, ხო? ერთი ადამიანი არ ფიქრობს, რომ ისე უნდა იმოქმედოს, როგორც მას სოფელი ინტერნეტი მითხოვს, არამედ მოქმედებს ისე, როგორც თავად მიაჩნია, მისი მისთან სწორად არის. ის ამისთვის სოფლიდანაც არის გამოძევებული, მაგრამ როგორც ვაჟა, ასევე ჩვენ ჩვენ ალბათ ეთელავთან. ეხლა ლიბერალური დემოკრატია სწორედ ამ პრინციპს ეფუძნება და ჩვენი კონსტიტუციაც, დღეს მოქმედი კონსტიტუციაც ამ სულისკვეთებაზეა აგებული, რომ სახელმწიფო არის სეკულარული, სახელმწიფოში ადამიანის გადაწყვეტილებებს ხელისუფლება იღებს არა რელიგიური დოგმების, არამედ კანონების, რაციონალური კანონების საფუძველზე და საზოგადოებაც, ისე როგორც ხელისუფლება, შეზღუდულია ადამიანების უფლებებითა და თავისუფლებებით. ამიტომ არის თქმა რომელიმე ადამიანთა ჯგუფისადმი ამა თუ შემთხვევაში კიმათ მიმართულებს ფუნქციონირებას, რომ ისარგებლონ საკუთარი უფლებები, სინამდვილეში ნიშნავს უმრავლესობის მართველობის დამყარებას და არა დემოკრატიას, იმიტომ რომ ლიბერალური დემოკრატია არ არის უბრალოდ უმრავლესობის მართველობა, არამედ ეს არის ისეთი უმრავლესობის მართველობა, სადაც
უმრავლესობას და ხელისუფლებას შეზღუდულია უმცირესობის ინტერესებით და ადამიანის უფლებების სტანდარტებით. Თუ კი ჩვენ ვიტყვით, რომ უმრავლესობა რასაც გადაწყვეტს, ის არის მარტო უფლება, მაშინ ჩვენ არა დემოკრატიას, არამედ ფაშისტურ სახელმწიფოს ვაშენებ. ესეთი გამოცდილებები აქვს ისტორიას, უახლოეს ისტორიასაც მათ შორის, შეგვიძლია გავიხსენოთ და ისიც შემიძლია დანაბრუნდებით იმით, რომ ამ ტიპის სახელმწიფოში ვერავინ მათ შორის ვერც ის დღევანდელი ერთგვარ უმრავლესობაში კონკრეტულ შემთხვევაში უმრავლესობაში ყოფი ადამიანების აღარ ადგილს ბედნიერებისთვის ვერ იპოვებენ. ეს სახელმწიფო არის წირავს ადამიანებს ყველას, მოგზაურებსაც და მსხვერპლსაც უბედურებისთვის. ამიტომ ჩვენისთვისაც გასწვრივით ეს არის ერთი კონკრეტული ადამიანის, კონკრეტული ადამიანების უფლების დაცვა, იმიტომ რომ დღეს რაღაც უმრავლესობა, ეს არ არის რაღაც მხარი, დღეს არიან ეს ადამიანები უმრავლესობაში ერთი კონკრეტული ნიშნით, მაგრამ ხვალ შესაძლებელია სხვასთან მიმართებაში აღმოჩნდეს სხვადასხვა მხარეს, მაგალითად პოლიტიკური ნიშნით. ან შეიძლება იყოს. იმიტომ რომ ეგეთი შემთხვევები ხო ქონდა ჩვენ, როდესაც სუბტალ პოლიტიკური დატვირთვის მატარებელი მანიფესტაციებიც კი გახდა შესათანხმებელი უმრავლესობასთან, მაშინაც როდესაც ეს არ იყო რაღაცა საზოგადოებრივი მორალის საგანი, ჩვენ ნახეთ მათ შორის პოლიტიკური ოპოზიცია, რომელიც გახდა კონკრეტული ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ კორცხელის ინციდენტი ნახეთ, როდესაც კონკრეტული ადამიანების სადღაც ყოფნა გახდა შესათანხმებელი სხვა ადამიანებთან, რაც მეორე მხრივ არის საკმაოდ საფათო ტენდენცია. ლევან ვასაძის სამოქალაქო პატრულირების ჯგუფებზე უნდა კითხოთ, აუცილებლად მე ცოტა ცივილური სახელი დავარქვი, არა ისეთ როგორც თვითონ. რაზე მეტყველებს ასეთი ნაბიჯი, რაზე მეტყველებს ის, რომ ჩვენ გაგვიჩნდა ეჭვი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო შესაძლოა ასეთ არაფორმალურ გაერთიანებებთან მოლაპარაკებებს აწარმოებდეს და შემდგომ დათმობებზე მიდიოდეს და რამდენად სწორი და ადეკვატური იყო სახელმწიფოს მხრიდან სისხლის სამართლის საქმის აღძვრა და რა განვითარება მოჰყვება ამ მოვლენას შემდგომში. ჩვენ დავთქვათ, რომ აი კონსტიტუცია, რომელსაც ესე ხშირად ვახსენებ, ყველაფრის გასაღებია მოცემული, მათ შორის გასაღები მის შესახებ, ვის აქვს სახელმწიფოში ლეგიტიმურად ძალის გამოყენების უფლება. ერთადერთი, ვისაც ჩვენ ეს ძალა მივანიჭეთ, ეს არის თავად სახელმწიფო. ანუ არც ერთ სხვა ორგანოს, ორგანიზაციას, ჯგუფს არ აქვს უფლება გადაწყვიტოს ან დააწესოს კანონები, ან მე ამ კანონთან ხსაცრულობა შექმნას გარკვეული დანაყოფები, ხო? ამიტომ რეალურად საუბარი იმაზე, რომ მე შევქმნი რაღაც რაზმს, რომელი რაზმს აღიჭურება ცივი იარაღებით, კომბალერო ცივი იარაღია, როგორ თანხდებით და მე ამით დავამყარებ წესრიგს, რომელიც კანონში არ არსებობს, არამედ მართლმიერ მოგონილი წესრიგი, ეს არის რეალურად ალტერნატიული თეოკრატიული პოლიციის შექმნა, რომელიც სწორედ რელიგიური შეხედულებების გამო ქუჩაში გაუწოდებდა ადამიანებს და იძალადებს მათზე. რა თქმა უნდა, ესეთი რამ კონსტიტუციის ფარგლებს მიღმა და სახელმწიფომ უნდა დაიწყოს გამოძიება, რამდენად რეალისტურია ესეთი რაზმების არსებობა, გაწყობა, დაფინანსება ან ხელშეწყობა. მაგრამ ძალიან უსაწყვეტია, რომ იმ ქვეყანაში, რომელშიც რომელმაც ესე ვთქვა, გაქვს ძალიან კარგი ის წასული, ყავდა ძალიან კარგი მოაზროვნეები, ძალიან კარგი საძირკველი ჩაიყარა 19 საუკუნეში, რომ ქვეყანას სწორი გზით დემოკრატიული და თავისუფალი განვითარებულიყო. 21 საუკუნეში ყავს საკამათოდ გვაქვს ის, რომ ადამიანები განსხვავებულობის გამო არ დაცემდნენ და ცირცხვილია ჩემთვის, როგორც მოქალაქეს, რომ 21 საუკუნის საქართველოს სიმბოლო ტაბურეტი შეერაღებული მწველია. ბატონ გიორგი, აი ბოლო კითხვას დაგისვამთ და შევაჯამოთ. აი ბოლოს რაც თქვით, საქართველოში სამწუხაროდ ჰომოფობიური განწყობები საკმაოდ მძლავრია. აი ახლა დაანონსებული არის 18-დან 23-მდე, ხო? ეს როგორ უწოდებენ ღირსების მარში. როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო მაშინ, როცა რაღაც ესეთ კრიტიკულ პერიოდში საზოგადოების რაღაც დიდი ნაწილი კანონსა და მორალს შორის უფრო მორალისკენ იხრება. პრინციპში ჩვენ სახელმწიფოს პასუხიც ვიცით, რომ ვერ დაიცავს იმ ადამიანებს, ვინც ღირსების მარშის გამართვას აპირებს. როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო ამ შემთხვევაში და რა არის საჭირო იმისთვის, რომ რაღაც საზოგადოების ცნობიერებაც შეიცვალოს? ეს უკვე ალბათ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში რა უნდა გავაკეთოთ? ამას გვეტყვით. არსებობს მოკლე და ძელი, ესე ვთქვათ, პერიოდისთვის გარკვეული რეცეპტები, ესე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ხარჯზე პერიოდზე თუ ვისაუბროთ, ეს არის პირველში განახლება. იახ, ჩვენ თანამედროვეობისთვის შესაფერისი განახლების ნაკლებობა გვაქვს. სამწუხაროდ, ადამიანების ნაწილი საუბრობენ არგუმენტებით, რომელიც 19 საუკუნის
პერიოდში, ან უფრო კიდე გვიან ძველ პერიოდში, შუა საუკუნეების მიწურულში იყო რელევანტური. ამიტომ ამ ადამიანებთან საუბარი 19 საუკუნის არგუმენტებით ფაქტობრივად შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ადამიანები ფაქტობრივად არ ცნობენ იმ ისტორიას, გამოცდილებას, რომელიც სამყარო გაიარა და რატომაც მოვიდა სამყარო დღემდე ისე როგორც არის. Რადგან სამყარო ინტერპრეტაციები აქვს ამ ყველაფრის, რომელიც აბსოლუტურად ასტემილია მეცნიერულ შეხედულებებზე. ამიტომ სკოლაში, სკოლიდან დაწყებული, სწორად დაგეგმა განათლების და ადამიანებისთვის ისტორიის სწავლება არა იმიტომ რომ მათ რა ქვია არაბი რომ წერი იყო მეორე საუკუნეში თუ მეცხრე საუკუნეში და მეათე საუკუნეში დღემდე ადმიაჩნდეს ამ ასეკე უნდა ისწავლებოდეს ისტორია არამედ რეალურ საფხეებზე რა არის დღეს და რა ქონდა გამოცდილები რა ისტორიიდან უნდა ვისწავლოთ ამაც უნდა გეთებოდეს აქცენტი ეს ერთი და შეხება მოკლე პერიოდში დემოკრატიული ქვეყნები მათ შორის ის ქვეყნები რომელსაც მსგავსი საკითხები მტკივნეულად გადაუტანიათ მაგრამ გადაუტანიათ წოდენ საკმაოდ ხისტათაც როცა ამის საჭიროება არსებობდა მე ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებით მისი სამხრეთი შტატები და რასიზმის კუთხით არსებული პრობლემები შემიძლია გავხსენოთ თითო კუკუს კლანი იყო ესეთი ორგანიზაცია რომელიც საკმაოდ მაღალი პოპულარობით სარგებლობდა და იქ არსებობდა ერთობლივი ჯიმ კროუს კანონები რომელიც ამბობდა რომ ვიყოთ კი ბატონო თანატორები ოღონდ განცალკავებულები ხო red but equal ესე იყო ეს ცნობები და მაგალითად ჩავკანიან მოსწავლეებს არ აძლევდნენ საშუალებას ეწავლათ ეთკანიან მოსწავლეებთან ერთად და არკანზას შტატში იყო ცნობილი ქალაქი დიტროიტი სადაც 9 ჩავკანიან მოსწავლეს უარი უთხრეს სკოლაში მიგებაზე როგორც შტატის გუბერნატორმა ეთკანიანი გუბერნატორი ყავდა ძე პოლიციის შერიფმა და თეთრი შტატის ეთკანიანი მოსახლეობამ თქვა რომ ისინი არ დაუშვებდნენ ამ სკოლაში ამ მოსწავლეების შეშვებას პრეზიდენტი ეიზენჰაუერს 9 ადამიანი დასაცავად თეთრი შტატის ეთკანიანი მოსახლეობის ძამდე მოუწია ეროვნული გვარდიის შეყვანა შტატში ორი გვარდიამ შეიყვანა მოსწავლეების სკოლაში და ეგუსი თვე ატარებდნენ პირადად აყვებოდნენ სამხედროები ჯარისკაცები მოსწავლეების სკოლაში და შემდგომ შტატს მოუწია გადაწყვეტილების მიღება მან სახელმწიფო კი აღიძრა ფედერალურ ბიუროს მიერ სასამართლო გადაწყვეტილების შეუმჩნევლობის გამო გუბერნატორის სამხედროები და დაკავების თუმცა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს კარგად ჰქონდა ალბათ ბატონ გიორგი გაცნობიერებული რისთვის აკეთებდა ამას ჩვენ შემთხვევაში არ ვიცი თქვენ სწორედ ეს პიცეთ რომ სახელმწიფო რა უნდა დააკეთოს მოკლევადიან პერსპექტივაში ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფოები იქცევიან ესე ისინი ძალას იყენებენ იმისთვის რომ დაიცვან კონსტიტუცია და დაიცვან უფლებული მოქალაქე დიდი მადლობა დიდი მადლობა ძალიან მნიშვნელოვანი დასასრულისთვის ანუ ძალა სახელმწიფოს აქვს იმისთვის რომ სწორედ ერთი ადამიანი დაიცვას უმრავლესობისგან მათ შორის სხვა შემთხვევაში ეს ძალა იქცევა ფაშისტების მხარდამჭერ ძალად დიდი მადლობა გიორგი შვენიერაძე კონსტიტუციონალისტი იყო ჩვენი სტუმარის